აძმათ. გამარჯობა ძვირფასო მეგობრებო, მოგესალმებით ყველას და დღეს გთავაზობთ შემდეგ გაკვეთილს. ჩვენთან ერთად არის აგრეთვე ბრავო მაესტროც, ჩემი ამბოლოდროინდელი ადმინი, ყველა კარგად იცნობს, ჩემი ერთგული მაყურებელი და რა თქმა უნდა ჯეო მაინერი. გამარჯოს ყველას. მოკლედ ჰოლიკ ამ ეპიზოდში უნდა გავაკეთოთ საკმაოდ საინტერესო რამ. თითქმის არა, პრინციპში ყველა ცხოველის ფერმა გვაქვს გარდა ღორისა. ღორჯოებისა. ღორჯოებიც უნდა გავაკეთოთ მოკლედ და იქ მოკლედ დავაგდეთ წერაქვი ყველაფერი, ნუ პრინციპში რას დაგჭირდებათ. სადაა მე მარტო დანა მაქვს, დანა მეთქი ხმა. აი ამ სკიურში ჩაიჭყიდეთ. და სხვათა შორის მგონი ჭარხალი გვინდა ხო მაგათ მოსათვინიერებლად? ხო. ჭარხალი გვაქვს აქ 17 წელი ჭარხალი. ნიჩაბი ავიღე, მეტი არაფერი არ მაქვს. ხო, ნიჩაბი აიღე ხო იცი ის ადგილი რომ უნდა მოვასწოროთ. ეგ ვიცი, აი როგორც უნდა ვაკეთებ. მარტო ნიჩაბი რას მეყოფადო? აჰა. ხმალი მოგცე? ბექოდი აი ესენი. ხმალი მაქვს. აბა მეტი რა გინდა კაცო? ბრონი რა გინდა ერთი მითხარი. ეხა ისე უბრალოდ ვაკეთებ სილამაზისთვის. იმიტომ რომ ნუ მოკლედ ბექას არა აქვს ოფიციალური Minecraft ვერსია და თამაშობ ახლა უბრალოდ არაოფიციალურზე. აჰა, ჰოლიკ ესენი გამომართვი, ესეც ასე. რავი, რა გჭირდება მითხარი და მოგცე. ის წერაქვი მომეცი. აჰა. ნაჯახი მომეცი. всё რა. აი წერაქვი და ნაჯახი პრინციპში ახლა ამ წუთას არ ანუ არაფერში არ დაგჭირდება. მაგრამ კარი იყოს მაინც. ესეც ასე. ესეც ასე. მე მანამდე რას ვიზამ, იცი? მოვამზადებ ჰოლიკ, ხო გახსოვს როგორ უნდა წამოიყვანო ცხოველები? თუ არა? კი. მე დავყობი. კაი. ცხოველები ეხა წამოვიყვანო თუ მიწა გავასწორო, ვეღარ გავიგი კაცო. არა, ჯერჯერობით მიწა გასასწორებელი, ხო? ხო, ეხა მიწას. არა, მე მეგონა რომ უბრალოდ გავინაწილებდით საქმეებს რა. ხო და წადი შენ ცხოველები წამოვიყვანე, მე და ბრავო მაინც. მაგრამ მე ღობეებს ვაკეთებ ახლა ჯერჯერობით. ხო, და მე მაშინ ცხოველებიც წამოვიყვანე რა. ოკეი. მიდი თქვენ მაშინ მანამდე მიწა გაასწორეთ. და მე აქ მანამდე ღობეებს დავამზადებ. აჰა, ძალიან კაი, ძალიან კაი. კაია. ძალიან კაია. ესეც ასე. ცხოველები წამოვიყვანა, ხო? ხო იცი, ჰოლიკ, ზუსტად იგივე ფორმა მიეცი, როგორიც იქით ამ ხარეს გვაქვს. რას მიწას? ხო. ანუ იქით მიწას კი არა, თვითონ იმას ღობეს თუ რაცა გვაქვს, რა მოკლედ გაკეთე. აქვია მაგ. რაც არის. ღობეს ხო? არის უმფროსო. მანამდე დაგიმზადებ, ჩამოგიყრე ესე იგი ამ ღობეებს უშუალოდ. სათხარ აქანე, ხომ? აგერაი, უკან. ეს ღობეები აიღე. და მიწას როგორც კი გაასწორებთ, მე უკვე ანდა პრინციპში მოდი რა ვქნათ, იცი? მიწას ერთად მივხედოთ, იმიტომ რომ მაინც ასე თუ ისე ბევრი რაღაცა გვაქვს გამოსასწორებელი მანდ. სხვათა შორის ერთ რაღაცას გეტყვით, ალმასის წერაქვი უფრო სწრაფად როგორ ბლოკებს, იცი? ციფრო რო არის, ანუ ზემოდან მწვანე ბალახის ვარიანტში რო აქვს რაღაცა, მაგ ბლოკს უფრო ნელა ამტრევს, ვიდრე უბრალოდ მიწის ბლოკს. ხო მიხდი? აქ რაღაც ორმოებია და ამოვავსებ ანუ. არა, რას ამოვავსებ? ეგენი დაივიწყე დრო. მაგ ორმოებს მე მივხედოთ. ეგ ორმოები სავარაუდოდ ჩემი და ჰოლიკის გაკეთებული იქნება. ეხლა მიწას ვაგროვებ, დიდი რაოდენობის მიწა. აქეთ უნდა გავასწოროთ, აი ამ ფერმასთან, მათ კი არა. მანდ უბრალოდ უნდა შევაგროვოთ რა მიწა. ხო, თლად დაუშვათ ერთსა და იმავე ადგილას უნდა დავიწყებთ მოპოვებას, რომ ძალიან არაბუნებრივად დარჩანდეს რა. აი, იქით მოვიპოვებ მაშინ. ოკეი, მიდი, მე აქ ვიქნები, შენ იქით იმასკენი და ჰოლიკი მანამდე ჰოლიკ შენს მიწას შოულობ, ხო? არა, მე უკვე ვაშენებ აქ. აშენეთ და მე ჩვენ ქვემოთ ამ მხრიდან გავუკეთებთ? მიწას უდებ, ხო? ხო, რა ვასწორებ რა, რაც ხონდა იმ მიწის. ოკეი. დასანერგი თესლებიც მაქვს ამასობაში და კვერცხი. კვერცხი კაია, მე პრინციპში ქათმის ფერმაც უნდა გავაკეთოთ, სხვათა შორის, ხო, აი ქათმის ფერმაც. ეგეც მანუ მაგის გაკეთება შეიძლება და მოკლედ აუცილებლად ქათმის ფერმაც რაღაცნაირად მოვახერხოთ და ესე იგი, ესეც ასე. პრინციპში დიდი რაოდენობის არ დაგჭირდება რა. მე აქ ჰოლი გახსოვს ხო იცი, აქეთ ამ ხარეს გახსოვს ხო, რაც გავაკეთეთ მაშინ, რომ ცოტა უფრო ბუნებრივი ფერი მივეცით. იგივე რაღაც გავუკეთოთ. მე ოღონდ ჯერჯერობით 158 წელი. 1 2 3 4 5 6
ანუ 1 2 3 4 5 6 აღარ მაქვს მე მიწა 1 2 3 4 5 ნუ მე აბა ნუ მოკლედ კიდევ ერთი რიგი უნდა ამოვავსოთ ოლეკ მოდი აქ სათხარ აბა აგეროვარე მოიც აქე დაგიყრი რომ სხვათა შორის ჩვენი ძველი სახლიდან ჰოლი გადმოსატანი გვაქვს ის რა ქვია იმას ოჯადოების ადგილი ხო ავაგროვო კიდე ხო რავი ცოტა აგროვე კიდე რავი პრინციპში მეტი აღარ დაგჭირდება ჰოლი აი ეს ერთი ხაზის დაუმატე მაგას ანუ ერთი ხაზი გაუსწორე და მე უკვე მორჩენილია საქმე ჩათვალე ესეც ასე აჰა მოიცა დავითვალო 1 2 3 4 5 ხო ეს მე-6 და ეხლა აქეთან მხრიდან მოდი ცოტათი მოვასწოროთ იმიტომ რომ ქათმის ფერმა ცოტა უფრო სხვანაირად უნდა გავაკეთოთ რა ცოტა სხვა მაგ ქათმის ფერმა მოიცა ეგრე ძალიან ნუწახვალ რაღაც ძალიან სწორი კედელი გაუკეთე შენ აქ არა ეს მაინც დაგჭირდება ეს ადგილი და რაში ფერმაში რა არა იყოს ეხლა როგორც წეღან ვაკეთებ ლიან მოსწორებული იყო კედელივით იყო რა მოკეთ ეხლა საკრათ გინდა ეს ბლოკები კაცო აქ ეხლა უკვე ისე ხო იცი რანდომულად იწოლე რამოდენიმე ბლოკი რომ ცოტა გუნდი ელფერი მიეცეს ასე აჰა ეს 64 წელი ისიც ასე ოკეი ჰოლიკ ეხლა რა ქნა იცი მიდი ხეები მოჭერი და გააკეთებ ფილები არა ანუ იოს მაინც ისიც აქვს რა ქვია ნაჯახი და ჩვენს მუხნარში გადავალ მაშინ ხო და მოკლედ მე თუ რაღაც მუხის ნერგებს დაგიგდებ იცი ეგრევე უნდა დათის კაი ვქენი ცოტა ნორმალური რომ გავაკეთეთ ხედავ ახლა იმის ხარჯზე რომ მოკლედ არაოფიციალური ვერსიის ანუ რო გადავაკეთე მოკლედ სერვერი გაგიახლა ისინი მიღწევები არა და კაი ხნის წინ შეაგროვე შენ ეგ თითქმის ყველაფერი ქონდა რა შეაგროვებული ნუ რაღაცები რა თქმა უნდა გაყდა მაგრამ მიუხედავად სოუ იყო რა ნორმალურად რაოდენობა აჰა ესე ბალახ ბულახს მოვასუფთავებ ოკეი მაგრამ ის ჯობია რომ ხელით დაამტრივ აი ნახე აი ესე ხედავ ანუ ბევრად უფრო სწრაფად კეთდება აი ესე იქით აქეთ უბრალოდ აზანზარი ასე თქვა მაუსია ესე ნა აი აქ სხვათა შორის შეიძლება რისი გაკეთება იცი რამე საინტერესო შენობის ნუ პრინციპში რაღაც ისევ და ისევ ფერმის ან ცხენისთვის რაღაც სახლის აშენება ეგეც საკმაოდ საინტერესო იქნება ჰოლი გრასი საჯინიბოსი ო საჯინიბოსი ისე ამ მაპზე გაქვს აშენებული ის გოგრის და სამთროს ფერმა თუ შენთან არა ის შენთან ის საერთოდ ცალკე ის სერვერი არა სერვერი ხო არა კარგად მუშაობს გეტყვი ახლა ანუ დღეღამეში მადლევს დაახლოებით 50-60 გოგრას საზანთროს უფრო ნაკლებს იმიტომ რომ საზანთრომ აქ იქ დათესილი 3 ცალი ну ფაქტობრივად ულევი მარაგი გაქვს ხო გოგრის და საზანთროს ულევი მარაგი მაქვს ისევე როგორც ლეველების პრინციპში ზომბის ხორცის და აი სრულიად ავტომატიზირებული ხორბლის ფერმის გაკეთება შემიძლია მაგრამ ძალიან დიდ რესურსს მოითხოვს და დიდ დროს და ანუ სავარაუდოდ არც გავაკეთებ ну შეიძლება უბრალოდ რაღაცა ინსტრუქციის ვარიანტში რაღაც ვიდეო დავდო მაგრამ ცოტა არ იყოს მეეჭვება რა იმის გათვალისწინებით რომ მართლა ძალიან დიდ დრო ფიცარი გავაკეთო ახლა ხო ამ ხისგან სულ სულ არა რა თქმა უნდა ანუ რაღაც ცოტაოდენ რა მოზომი ასე ვთქვა თვალით მე აქ მანამდე ღორებს ვიპოვე თუ მივაგნებ სადმე და წამოვიყვან ჩვენი სახლისკენ იმ ფიცრებისგან ჰოლიკ მე გააკეთე მუხის ხის ფილები და მოკლედ მე უკვე მოიცა მე უკვე ზუსტად იგივე ფორმის ის გააკეთე ღობერა და მან გოჭუნიები არა სხვათა შორის არ არის აუცილებელი ის რომ დაუშვათ ქათმის ფერმა იყოს უშუალოდ რაღაც დახურული ან რაღაც მაგრამ მე მგონი საქათმე ბევრად უფრო ლამაზი გამოგვივა რაღაც კანდარებს თუ გაუკეთებთ სადაც დაიძინებენ ქათმები და რაღაც ეგეთ არა არავინ არ იძინებს ახლა მაინც ზნობიარე ფილა გამომივიდა ეგ იმიტომ რომ 2 ცალი გააკეთე უნდა გააკეთებინა 3 ანუ ერთ ხაზში გასაგებია
42 თესლი მაქვს უკვე. აჰა. წამო, ჩვენ მაგას ხორბლის თესლს ვეძახით. ნუ ხო, ბოდიშით ვერ გავაკონკრეტე. შეუცენზურა შენ. იმაზეც მოყევით კაცო, იმაზეც ჩვენ რო ვიწვაკეთ. ოლეგ მინდი მოყევი. ხო, მაინერმა რაღაცა რუკა გადმოუწერეო, ნუ ბებისთვის არისო, პარკურის თემაო, რაღაცეებიო და თვითონ ძლივს თვითონ ვერ გავიდა. თვითონ ვერ გავიდა, ხო, ძლივს კი არა ვერ გავიდა. ღრაგინა მაგარი რუკა იყო. არა, იქ 1-5-6 საათი რო ჩაუждე, ბოლოს უკვე ისე გაიწაფებ, ვერ გაივლი კი არა. ძალიან მოკლე ეპიზოდი გამოგივა. მეტი არაა ჩემი მტერი მაგას 5-6 საათი ჩაი. ჩემი ამბავი ხო იცი? მე მომყავს უკვე ეს ღორები, 4 ღორი მომყავს. თქვენ იქ მანამდე უეჭველი უნდა მომიმზადოთ ფერმა. ხოლი შენზე მაქვს საუბარი. ჩემი მეძე ხარ? ხო, იმიტომ რომ მე 4-ვე მომყავს, თან სხვა შორის საკმაოდ მანძილიდან. არა, ესენი თავის ადგილას არ დაბრუნდებიან, მაგრამ მაინც მირჩენია რომ იქ სახლთან ახლოს ხავდნენ. როგორც კი მომამზადებ ფერმას, ხო იცი ჯერჯერობით კარები არ გაუკეთო, უბრალოდ ის რაღაც ხრაკლიტული რაღაცა როა. და მოკლედ იმასკენი რა ქვია. ცოტა ხანი თუ გინდა გაცდი. მე აქ არა, მე მზად მაქვს უკვე აქ. მედი გააკეთე უკვე ის ფილები ხო იცი ქვემოდან შემოღობე ისე რომ აი ზუსტად იგივე რაოდენობით გადმოთვალე. მზად გაქვს უკვე ისა თავიდან ბოლომდე? კი ძმაო. მალადეც მაუშენ. ხო იცი ორი ის დამიტოვე, 2 ღობე. და ღობეები იქვე დამიგდე. რო უცებ მოვახერხო იყო. ოღონდ საყვარლად მოყვებიან. მაგარი დინგები აქვს. ღობე გინდა შენ თუ ის გინდა კაცო, ჭიშკარი. არა, ჭიშკარი ხო. ანუ 2 წელი ღობე გასაკეთებელი მაქვს მაშინ. ხო, ჭიშკარი გააკეთე. ჭიშკარი კეთდება იქით აქეთ ისინი, აქვია ჯოხები და მერე უკვე ფიცრები. თუ პირიქით ბიჭო. იქით აქეთ ფიცრები და შუაში იქით აქეთ ჯოხები და შუაში ფიცრები. ხო დამიტოვე იქ 2 წელი გამოტოვება. აუ, მომწყდა ნეკატი. 1 წელი ღობე ხო გეყოფა? კი, როგორ არა. ანუ მეორე გამოტოვება შევავსებ ღობე თუ ჭიშკარი? ჭიშკარი კაცო. შენს დაიბენი შეუხერო. ხო, ნუ მოკლედ ერთ ჭიშკარს დავაგდებ შუაში და იქით მე ღობეს გავუკეთებ. ნახე როგორ მოყვებიან. ჰოლი, წადე ახლა აქედან მომშორდი. კაია. მოიცა? ანუ მომშორდი აქეთ არ მომიახლოვდე რომ ესენი არ დაიბნენ, თორე აქ ხელოვნური ინტელექტი აქ Minecraft-ს უმაღლეს დონეზე გაკეთებული, ხო იცი? ღორების მბრძანებელი ხარ რა. ეხლა რა ქნა იცი? ერთი ღობე დასვი და პლუს ამასთან ერთად და იქ 2 ბლოკის გამოტოვება რო გაქვს. შენგან მარჯვნივ ჩააგდე 1 წელი ფილა. აი მაგის ზემოთ ღობე და ჭიშკარს მე ვიხედავ ეხლა. კარგადაც მეყოლეთ გოჭუნიებ, მოიცა ბანან გავამრავლოთ ესენი. მალადის ვიცი რა, მაგრამ დასვა ჭიშკარი ჩემი. მოიცა, სულ დამავიწყდა. კიდე ერთი ფილა იმის ქვემოთაც უნდა გაეკეთებინა, მაგრამ ეგ არა ხდება. ჩამომიგდე ნაჯახი. ჭიშკარი. ნაჯახი მომეცი და 1 წელი ფილად ჩამომიგდე. აჰა. Danke. ძლივს. აჰა, მოვასწარეთ. გამოძრა ეს ღორიე. ხო, ეხა გამახსენე, ფილა ჩამოვაგდე, აქ დასვი, აქ დააგდე ფილა. ანუ მან დადგი მას. ყველანი გაიქცნენ ასე ხარ? აი ორნი ხო არიან, სულ დამავიწყდა. ანუ ღორები ნებისმიერ ვარიანტში ვერ გამოვლენ. ოპა, აი კარგადაც მეყოლე. ერთი ფილაც აქეთ გოჭის გამოკეტილი გყავს. ხო და შენი ჭურუმე რა. ეხლა ამ გოჭს აი აქეთკენ შემოვაგდებ. არ გინდა კაი ცხოვრება შეახვარო შენა, მოდი აქ ეხლა უნდა დაკალათო. მიდი. ეხლა აი ამ გოჭს შევაგდებ, უწევ დავაბრუნებ თავის ადგილას. მიდი, ოხ შენი. აი ეგრე მოკვდა ღორი. მოკალე? ოი, პატარა გოჭი რა ძმა, ჩემი. ბრაკონიერი ხარ. ხოლი კრაკნა შემანამდე იცი? ძროხები გაამრავლე. ხორბლი, ოღონდ ხო იცი როგორც უნდა იმასაკნა. ჯერ ჩაკეცილი უნდა და მერე უკვე, ანუ ჩაკეცილი რა.
სხვა ოაიმე ისეც გამოძრა. კაი იყვნენ პრინციპში აქ რას გვიშავებენ. მაგრამ სამაგიეროდ ერთი რაღაცა უნდა გავაკეთო რა, სხვა გზა არა. ხოლი ხორბალი მომეცი რო წამოიღებ აქეთ. ან მოიცა მე ავიღებ შენ დაანებე თავი. იქ რაღაცა მოსაწესრიგებელი მაქვს ახლა. აჰა. ხორბალი არ გვაქვს? ეხლა მოუთხარი. მიდი, გამოუში ხოლი 1-2 წელი. მე წერაფის გარეშე უმაინერობი მე. პრინციპში სხვა რაღაცას ვიზამ, პირიქით ვიზამ, არაფერი. შენ მიხედე შენ საქმეს. ოღონდ შენ სანამ შეხვალ მანამდე მითხარი. რას ვიზამ, იცი, ანუ ძროხები და ღორები აგვერია ერთმანეთში. და ეხლა ჭარხლით გადავიბირებ ღორებს იქით და შენ მოკლედ იმათ მიხედე, ძროხებს რა. ძროხები შენსკენ წამოვლენ, ღორები ჩემსკენ და შესაბამისად სერვერი ხარ გაიჩი. არა. ძალიან კაი. ანუ რაღაც ჩამეკეცა და მოკლედ შენ ღორები გადაიბირე, უბრალოდ ძროხები და ღორებს მე წამოვიყვან, მიხვდი? მე და ეს მაღარო ვინ გათხარა მაჩვენეთ რა. თოლი გეჭიროს ეგ ხელში შენ. რატო რა არ მოგეწონა? ღორი არ მოდის იმი ამაზე? არა, ღორი არ მოდის მაგაზე. გადმოდით აქ ეს, გადმოდით. გავასწორო. როდით აქ ჩემთან, ეხლა რაშია საქმე, იცი თქვენ რა? აი, ნახე, რა მაგრად არიან შემოწკრივებულები, ნახე. ამათ უნდა წავიდეთ, ეხლა ლექცია რა. მომისმინეთ, ეხლა მოდა რაღაცები არ გავიგო ბიჭო, გაიგე, ხალხს ძინავს მაო და სამეზობლოა. ბუზის წვილის ხმა არ იყოს. აი ამ ხელა ის არის, რა სოფელია რა, თქვენი მოდა ეგეთი ბაზარი არ არის საჭირო რა. თუ მაინც და მაინც შეთანხმებით რა. ხოლე კი ერთი ზენმეტი ღორი ხო არა? არა. ძალიან კაი, მორჩა ღორები გადმოვიდე. ბიჭო მეთქი, ისე უვნები მეტო. არ გიჯერებ, ხოლე? არა, თო. რამე წერა ხო არ გიგდიათ გამოუყენებელი? არა. მოდი მე მოგწევ. Game mode 1 და მაგის ჯანი. აჰა, გავამრავე ესენი, ორი ხმო ყავს. ხო, ეხლა ხო იცი ჩაკეცე ის ხელში რაც გიჭირავს. ანუ ან პრინციპში ცხრები იმას კენი. ცხრებიც მოვამრავლოთ. და ბარემ ცხრებს ეხლა მე გავკრიჭა და შენ მანამდე მიამრავლე. ჩამეკეტა. ამ კითხე მოამბეო, მიტყიპე და მიეპირე. შესნად ვიშოვოთ რესურსები. ნუ შენ არ ოხრობ, ხო? ჩვენ ოღროში ბავშვები. ერთი წერაფის მომცემ საფამე ხოლით. მოიტა ხოლით წერაფი. სათხარა ვა? აჰა. ესე იგი, ხოლე კიდევ ერთი რაღაცა რა უნდა გავაკეთოთ? იცი, ჩამომიგდე შენი ნახევარფილები. მოიცე ერთუთი. Control Q ხო იცი? აი ეს დაიჭი. გამოუშვი, ნახე ნაგავი, მე გადმომიგდე. რა ჩადაბათუ. არა, ესენის დაიჭირე ფერმისთვის გამოდგება და მიდი გამოუშვი. ოპ, კვერცხი მე მინდა. აჰა. იმიტომ ეხლა ვაპირებ მოკლედ ცხრების ფერმის ცხრების კი აქ მე აქ მანამდე მოსავალს ავიღებ რა. ხობები გამოუშვი. ხობები გადმომიგდე. ნო. აჰა, კიდე. კიდე? დადიოდი ხობების მოპოვებაზე? მე ვიშოვე. აი გავაკეთე. დროს განვაახლებ და weather clears-ს დავაყენებ. აჰა. ჭარხალი დავთესოთ აქა. მე მოსავალს ავიღებ რა. მიდი. ბეკა შენ ახლა რაღაცაში უნდა დამეხმარო. მე უმაინერობ. ოკეი. არა, სპოტაშოვის იცი რა არის? ის გამახსენე ერთი რომელიც სიმაღლეზე არის ალმასები. 9-დან 13-ის ჩათვლით არის ყველაზე ხშირად ანუ ყველაზე მეტად მან ხდება, მაგრამ არის მთის ბიომი და მთის ბიომში უფრო მაღლაც და უფრო დაბლაც არის. ანუ ამაზე არ გირჩევნია რომ ვიჩალიჩო? ნუ პრინციპში იჩალიჩე, მაგრამ რავი, ჩვენ ზოგადად ანუ კრეატივით გადმოგვაქვს ხოლმე ნივთები. ლებს ვიღებთ. აჰა, ეშმაკობთ რა. აი რა დავიშმაკობთ. Pro let's play ხო არა, ანუ ჰოლიკი თავის let's play-ში ხო არ იმაშვება. დარჩენაში. ხო არ მაიმუნობს და ასე რომ ყველაფერი სამას. მოსავალი ავიღე. ჰოლიკი ახლა წამოვაკეთ. აიცადე ერთ წამს. სად ჩავყარო ესენი. აი აქ იყოს.
არ მჭირდება ესენი. всё აღარეთიო. სად ხარ აბა? აი აქეთ მოკლედ აი ამ ფერმების გვერდით მოკლედ. პრინციპში ხეები გაქვს კიდე თუ არ დაგჩემეთ. ან ფიცრები გინდა? არა, ღობები გამიკითხე 1-10 წელი მეტი არა. პრინციპში მოიცა. მოიცა, არ გინდა, არა. თანები თავი ყოფნის ისედაც. მოკლედ ეხლა რა ისეთი მაღალი რატო? ხორბლის, იმიტომ რომ ეგენი ხო და ფორბლოგზე ზემოთ არ დაფრინავენ თავისით. თუ არ შეაწუხე ასე ვთქვათ. მოკლედ ხორბლის თესლი უნდა გეჭიროს ხელში და ისე წამოიყვანე, მაგრამ ეგეც ანახე. ანუ ცხრები და ღორები ყველა მნახა და ქათმის მოგერიება და უფრო მოშინაურება. არა ვისაუნახოს, ხო მოშინაურება. ოღონდ აქ ხა ერთი რა მომწმა. აი ესე რო იყოს. ვერჩენ ვერსიულად, ხო? ვერჩენ ვერსიულად. ჩიბა. ისა ხორბლის ისინი ხო იცი მარცვლები, მიდი შეიყვანე. ჩიბა. მოდი ჩიბა. არ გადმოდის მანდ? შეიძლება ამის ძალი. ჩიბ. უკან წადი და წამოყვება. არ მოდის თო. დადგაი. აი წამოვიდა. მაგრამ ერთი ცალი რატო წამოიყვანე? მე რა ვიცი აბა, რაც ნახე ის წამოვიყვანე. ტროფი კი არა. მიდი წამოიყვანე მეორეს. მეორე სად არის რო აგერ არის რა. იქვე საერთოდ აი ესეთ ადგილებში ძალიან ხშირად შევდებიან ხოლმე ქათმები. ერთადერთი ჩირაღდნით რომ მაინერობ. იღებ ხო უკან მერე. ოჰო. მოკლედ მე ახლა რას ვიზამ, იცი ჰოლიკ? კვერცხებს ვიპოვი მანამდე და კვერცხებითაც იმას თუ როგორ უნდა გამოვჩეკო. ალბათ მოდი. მოდი ჯიბები. წიმა აქვს ახლა. დიორიტი გჭირდებათ? რავი დეკორაციისთვის შეიძლება რაღაცაში გამოგვადგეს არ ორი გადააკეთე. ცალი დავითრიე ეგ ათამი. ხო და შეაგდე იქ იმაში. შევაგდე, მაგრამ რითი ჩაუკეტო არაფერი. მანდიყავი ცოტა ხანი. ახლა ვეუცებ ხო მაგარი რაღაცა გავაცრე. მოიცა 1-2 კვერცხსაც ავიღებ და წამოვალ. თქვენი არ გაფრინდეთ ბიჭო. თუ გაგიფრინდებიან თავს ნუ არ დაესხა კაცო. მაგას ჯობია რომ იმას აქნა რა ქვია. გაუფრთხილდე და შემოიყვანო. ანუ დაკარგვას ჯობია. ბლოკების დადგმა რა. ჩიბა. მოდი ჩიბა. ჩიპ. და პრინციპში ვფიქრობ რომ აი ეს ცხოველების ფერმის გაკეთებას ვჭით რა. ანუ პრინციპში ისევე როგორც სხვა დანარჩენი რაღაცების ფერმის, ოღონდ კარტოფილი დაგჭა, მე მგონი დაუთესავე. პატარა ისე რა ქვია. იცლები გამოჭეკა. ვარია დააგდეს კი? ანუ აჭამე კიდევაც, ხო? ძალიან კაი. ჰოლიკ, ძვალი გააქვს? არა. მაშინ მოდი ჩემთან, მოიცა. შენთან ვერ მოვა ვერანაირად, იმიტომ რომ ამოკეტილი ვარ აქ. კაი. ნუ მოკლედ მე აქ ძაღლი ვიპოვე და ეს ძაღლი ბარემ იმას ავქნათ. არ გადმოხვიდე შენი. სად ჩაუკეტე? სად ახარ აბა? მოიცა, ჩაკეტ. ძალიან კაი. აქეთ წამოდი, მოკლედ კოორდინატების ამბავშიც უნდა გავერკვიოთ რა მერე. თორემ მაგის გარეშე რთულია ზოგადად მაინკრაფტთან. აი ახლა უნდა დამინახო წესით. წამოდი სად იცი? ქათმის ფერმის მიმართულებით იარე. ჩვენი სახლიდან ქათმის ფერმისკენ იარე. ჩვენი სახლიდან ქათმის ფერმის მიმართულებით იარე და დამინახავ. დინარესთან ახარ? თუ ტბა თუ რაღაცა რო არის. ჩვენი სახლიდან ქათმის მიმართულებით რო იარო დამინახავ. ნუ ახლა უკვე ქათმის ფერმასთან ვარ მოსული. მალადეც ვიცი, ამცდი ესე იგი. ნუ აქცდი არა, იმიტომ რომ სხვა მიმართულებით მიდიოდი. ბიჭო, როცა მითხარი ქათმის ფერმისკენ იარეო, მე წამოვედი ქათმის ფერმისკენ, ხედავ ხა. ოკეი. კაი. წამოეხლა აქეთ. და აქ ნახე მოკლედ ერთი ისა ღორი მეთქი. ძაღლი. და ეგეც მოითვინიერე. არ მაქვს ძვალი. მე მაქვს ძვალი. სად იყო ეგ ძაღლი კაცო? აქეთ იყო. წამო. მოწამო. სადღაც აქეთ იყო.
უნდა გავიხსენო. ზაღლის ფერმა არ კეთდება? არა, მაგრამ ზაღლის ფერმა პრინციპში არ სჭირდება, უბრალოდ სულ უნდა აჭამო ხოლმე. მოიცა game mode 0. weather clear. უნდა აჭამო ძალიან ხშირად და არც მოგიკვდება. აგერ არის ეს ზაღლი ბიჭო. მან და? ოკეი. მეთქი დამელოდა არა დაუთხარი მადიდე. ძლებს ჩამოგიგდებ ახლა. პლუს ამასთან ერთად სტეიკების დაგჭირდება. ასე რომ game mode-ში უნდა შევიდე ისევ. საკვები. აი ესეც აჭამე. უკვე მოთვინიერდა ესე მალე. კაი, მოკლედ ახლა მიაკლიკე ისე რომ არ იჯდეს ერთ ადგილას და შესაბამისად ნებისმიერ ადგილას წამოყვება. game mode 0-ში შევალ. და მოყვება. ძალიან კაი. კი, მოყვება. მოკლედ როგორც კი რომელიმე მონსტრი თავს დაგესხმება, ეგრევე დაგიცავს ეს ცხოველი რა. ძალიან ჩუგა. წყალში ჩავარდი ამის დეტავატი. მე რა. არაფერი. რაღაც მოდებიც არსებობს, სხვა შორის ისეთი რომ ძაღლის გაწვნა შეგიძლია, მე თევზის დაჭერა შეუძლია მაგ ძაღლს და ეგეთ რაღაცეები. მაგრამ სანამ ნორმალურ Minecraft-ს ანუ ჩვეულებრივს არის სწავლი ვანილას, მანამდე მოდებით თამაშს აზრი არა აქვს რა. მოდები ოფიციალურზე მიდის? კი, როგორ არა. ანუ GTA-სგან განსხვავებით, კი. გაიწიეთ. ხოლიკ მოშორდი აქაურ. ეხლა მოდი რაკნა იცი შემოდი ქათმების ფერმაში. და მოგცე მაცალ კვერცხს. აი ესე. დაიკავე კვერცხები. აი აგერ გაიქცა ეს დამპალი ქათამი თო ერთი ცალი. იმიტომ რომ კაი, არა უშავს მე რა. ეს ერთი ხო გაიზრდება. შემოვიდა. 10 კვერცხი ნაკონდეს. მოკლედ კვერცხი ისოლე მიწაზე, ოღონდ თითო ჯერ და ეცადე რომ ადგილი შეუცვალო, ანუ ერთი გაისოლე, ცოტათი გაწიე მაუსი, მეორე ადგილას გაისოლე. მაინდა მე რომ ესვის. ეს რომელ სიმაღლეზე ხარით იგერ? F3-ს მიაჭირე, აი ხედავ ქათამი გამოიჩეკა. ალბათობა არც ისე დიდია, მაგრამ მაინც F3-ს მიაჭირე და მოკლედ 4, 5, 6, მე-7 ხაზი მარცხენა. ერთი ცალი გამოიჩეკა მარტო. ხო, მე რა არც ეგარაა ცუდი. მოკლედ ეხა რაც შეიძლება მალე უნდა გამოხვიდე და დაკეტო. გამოდი, მაგას მე დავკეტავ. ძალიან კაი. მოკლედ ესე ქათმების ფერმაც გვაქვს, როგორცაა. ქათმები გვაქვს და ფერმა გვაქვს. ესეც ასე. სოფლელებთან ხო არ წავიდეთ სავაჭროდ? ჯერჯერობით მოდი მაშინ რა ვქნათ. გავარკვიოთ რომელი სოფლერი რას ყიდის და მაგის მიხედვით. როგორც კი ვიპოვი ნორმალურ სოფლელს, დაგატელეპორტირებ ჩემსკენ. მე მანამდე სხვათა შორის. ცხენზე ვიკატავებ. მიდი. კარტოფილი ჩვენ დათესილი? კარტოფილი კი? კი ხო? ძალიან კაი. ესე იგი ყველაფრის ფერმა გვაქვს. სტაფილო გვაქვს, ჭარხალიც გვაქვს. არის ჭარხალი არის. ძალიან კაი. მერე მოკლედ გოგრის და საზამთროს ფერმასაც მივხედავთ და ეგა. აი მე დავიტანჯე. ერთ ღამურას დავდევ და ვერ მოვკალე. მე ნუ დასდევ. მუღამი. და ღამურამ რა დაგიშვა? სადადგას ნახე რა. ძირითადად ჩვენი სოფლელები არიან მეაბჯრეები, რაც ძალიან მაგარია სხვათა შორის. ანუ რატო იცი? ემერალდებით, ანუ იგივე ზურმუხტით, მათთან შევძლებთ მოკლედ სხვადასხვა ძალიან მაგარი იმის შეძენას რა, აბჯრის. პლუს ამასთან ერთად მოჯადულის და მოკლედ ძალიან კაია რა ეგ. ერთი სოფლელი აქა ქვემოთ შემოვარდნი. მაინც ესაა ფერმერი. ესე იგი ტპ. ამოვიდა ეს. ხოლიკ მოდი აქეთ ერთი. აი ამ ფერმერს მიაჭირე. ეხლა ხორბალს ჩამოგიგდებ და ხორბალი შესთავაზე და მოგცემს მოკლედ როგორ უნდა შევთავაზო ეგ მაინტერესებს. ანუ იქ სადაც ხორბალი გაქვს ანუ მითითებული იქ ჩააგდე ხორბალი რა. მოიცა კიდევ მოგცემ ცოტა ხორბალს და ეგეც 28 ცალში მაძლევს ერთ ცალზე მოუღწ? ხო. მედვერია ცოტა. 28 ცალში კი არა, 21 ცალში მომცა. ხო. მეტი არ გაქვს ეგ ხორბალი, მოიცა ცოტა ხანში მოვალ და მოგცემ კიდევ. კარტოფილზე ცვლიან, კიდე სტაფილოზე. სტაფილოზე ცვლის, ხო? პურს სulis იმაზე, ორ პურს გვაძლევს ერთ ცალ იმაში. რაჯენდება ქვია, ზურმუხტში. ზურმუხტში, ხო?
ძალიან კაი ტარიფები აქვს მაინც ასე თუ ისე. არა ბიჭო რა ამბავია თო. ისა, ბეკა, შენ გაქვს ისინი ქვანახშირები მოპოვებული? ქვანახშირი მაქვს ჯერჯერობით 19 წალი მარტო. აუ, ქვანახშირი არ გამოტოვო და ძალიან ბევრი მოიპოვე. არა, ახლა კინაზე უმუშაო. არასოდეს, ანუ არც ერთი არ გამაწო. ხოლიკ, მოდი, სად მიდიხარ? რა ხარ? ეხლა ჩამოგიგდებ კარტოფილს, ხორბალს, სტაფილოს, კარტოფილს, ნუ ჭარხალსაც და პურსაც. და ევაჭრე, ანუ რაც შეიძლება მეტი რამ მიყიდე. ანუ ახლა ლავებთან ვარ და იქ კაი რაღაცეებია მომიგდო. მეტი რამე ვიყიდო რა, ზურმუხტებს ყიდულობ, მეტი სხვა რა უნდა ვიყიდო. ხო, ანუ რაც შეიძლება მეტი რაღაც გაყიდე. მეტი რა გვაქვს? აჰა, ესე იგი ესეც აქეთ. კარტოფილი, ჭარხალი. ღორის ხორცი, სხვა შეიძლება არ ვიცი ხა ის. ღორის ხორცი ყიდდა კი ბატონო. 11 ზურმუხტი მომივიდა. ჭარხალს არ ყიდულობენ. ანუ არც აქვს ხო შემოთავაზებებში. არ ვიცი. კარგი, მოდი ახლა აი აქეთ 40 ცალი ჭარხალი მაქვს და ცოტა ხო არ არის. არა, ცოტა არა. ეხლა მოდი რაქნა იცი? აქ რა, სხადნიაკი აქვთ? ხო. სოფლის ბიუჯეტზე ვარ. მოგეთ, ეხლა ნახე ამას ჩამოგიგდებ. რა ქვია ამას? ხორცს. სტეიკი თუ რაცაა, ხო? და აი ამ სოფელს ევაჭრე შენ. ერთი ცალი მომცარა ბრილიანტი, ზურმუხტი პროსო. 16 ცალი ხორცი უნდა ერთ ცალ ზურმუხტში. ხო. ან ქათამი უნდა 18 ცალი. ერთ ცალ ზურმუხტში. ეს ქვანახშირზე იმაშვება. ხო. მე ახლა მივალ ქვემოთ ფერმერთან. და მაგას მივყიდე. ეს ქაღალდზე იმაშვება 30 ქაღალდზე. ხო, ყველა სოფელი სხვადასხვა რაღაცას გვაძლევს. მარადიორობა 3 წიგნში და 51 ზურმუხტში. რა ამბავია თო? მარადიორობა 3 შენ რო იცოდე რა არის, მაგას არ ეთყოდი. რა არის? მარადიორობის დახმარებით უფრო მეტ ნივთს აიღებ მობებიდან ვიდრე ჩვეულებრივად, ანუ ვიდრე უბრალო ხმლისგან. რამდენი ისა გაქვს? აქვე იმას. ზურმუხტი. 14 ცალი, 15 ცალი. ძალიან კაი, მოიცა ცოტას კიდევ ვივაჭრებ. შევაგროვებ ზურმუხტებს. მაგაცაც მოგცემ და ეხლა ყიდვასაც გასწავლე. იქ ხარ? იქ ვარ. აქ რა სხადნიაკი აქვს ნახე რა. აი ესენი აიღე, სტაფილო, ხორბალი. პური. ნუ მე პრინციპში არც არაფერი. და მოკლედ რომელიმე ფერმერი უნდა იპოვო. ეს იმაშვება, ეს ძაფზე და იმაზე იმაშვება. ამას ქვანახშირი უნდა და რაღაცეები, ამასაც ქვანახშირი ეს. არა, არც ერთი ფერმერი არ არის. ხო და მეაბჯრისგან მაშინ აი აქ ქვანახშირი რომელსაც უნდა მეორე სლოტზე გადადი და შეიძინე ზურმუხტით რკინის მუზარადი. ნენალა ეს სოფლის მაცხოვრებლები დაიხვეწებიან და უფრო კარგ რაღაცებს მოგხდიან. რკინის მუზარადი ვიყიდო, იმად რა ქვია, ზურმუხტად? ხო. პლუს 2 აბჯარიო. მოიტათ აქ ჩემი მარგალიტები. ზურმუხტები. ზურმუხტი. რკინა ხო გჭირდებათ? ეხლა ჩამოგიგდე ფოლიკ ზურმუხტს. ავი რკინა, პრინციპში რკინას დაგჭირდება რა თქმა უნდა. და რამდენი ცალი ზურმუხტი გაქვს ფოლიკ? 12 ცალი მაქვს. მაშინ კიდევ ერთხელ ვიყიდე მეაბჯრისგან, ეხლა უკვე ის პერანგი. პერანგი, ხო, 10 ცალად. ხო. და ნელ-ნელა ესე იხვეწებიან მოკლედ ისინი. იხვეწებიან რა შევა, ას ქვია ვერ გავიგე. მანამდე აი ეს 10 ცალად ქონდა ეს ისა? რა ქვია? ისა პერანგი. არა, არ ქონდა. ხო და ეხლა ალმასი 3 ცალ ალმასში მაძლევს. აი 17 ზურმუხტში მაძლევს ალმასის პერანგს, თო? ხო და აი მაგას გეუბნები რომ ნელ-ნელა იხვეწებიან თქო და ნელ-ნელა ბევრად უფრო კარგ დავაწყებთ. რა ალმასი? ალმასის პერანგიო და ალმასის ადნო მოიპოვო. ერთი წამი მიმიშვი. გამოდი იმ სოფლელისგან. ანუ ნუ ევაჭრები ცოტა ხანი.
როგორ თუ 17 წელს ზურმუხტად გაძლევს ალმასის პერანგს, რა შუაში ალმასი საიდან? ალმასი თვითონ ალმასს საიდან შოულობენ თქო ესენი თქო. რა ვიცი ხა, მე რა ვიცი. ანუ არ არის ხო ბუნებაში ეგეთი რესურსი ალმასი აქ მაინკრაფტში. მე გადავები? ო მაგაროში რა შოულობ ხოლმე. ბიჭო, ეს ზურმუხტი აწერია იმას, დო. და მე ალმასი რა შუაშია ზურმუხტი თუ აწერია. ბიჭო, ეს სხვა რესურსი მაშვება თქო, აი ეს, აი ხო, მე აბჯრე. ხო, აი მე ალმას სამცალ ალმასში გაძლევს ერთ ცალ ზურმუხტს და ეს ალმასი რა არის თქო. ალმას არ მოიპოვე ბიჭო მთელი მაინკრაფტის განმავლობაში. ეხლა რისი კაცაცმელი მაშინ. ზურმუხტის სხვა რაღაცა, ალმასის სხვა რაღაცა, მე გადავები? ეხლა რისი ბრონი გაცვია? ალმასის ბრონი მაცვია, ხო? მე? და ეს ზურმუხტი რა არის მაშინ ეს ზურმუხტი? ზურმუხტი ისევეა, როგორც დავუშვათ რკინა, როგორც ალმასი ჩვეულებრივი ვის. ანუ ალმასის ცალკე მოპოვება შეიძლება, ხო? მთელი წინა ეპიზოდი ალმასებს დავ. ბიჭო, აბა ზურმუხტი ცალკე მოიპოვება და ალმასი ცალკე? ხო, აბა ზურმუხტი და ალმასი ორი სხვადასხვა რაღაცაა, არიცი? არა, ერთი და იგივე მეგონა და იმიტომ. არა, როგორ არის ეგ? დამუშავებული ალმასი კი ბრილიანტია. ეს დაიხვეწა რა და ნელ-ნელა ეხლა უკვე უფრო მეტად სერიოზულ ნივთებს შემოგთავაზებს. არის კიდე ინსტრუმენტების მჭედელი და კიდევ ბევრი სხვა რაღაცა. აქ ის მინდა, ლილაქვა მინდა, ხო ეს რომ მოვაჯადოო. ხმალი. კი. ლილაქვა და რა მინდა? ლეველი მეტი არაფერი. რკინა აქვთ, აქ ხედავ შენა. აქ სოკო აქვთ. ამათ რომ მოუპარო ეს რაღაცეები არ მოსულა? მოპარე რატომაც არა. კარგი, მე მგონი კარგი ეპიზოდი გამოვიდა, ხო? ქათმის ფერმა გავაკეთეთ. ღორების ფერმა გავაკეთეთ. ვივაჭრეთ აქეთ-იქით. ნუ რა ვიცი, ხა დღეისათვის საკმარისია მე მგონი. იმედი მაქვს რომ ბექამ არ მოიწყინა ძალიან. გავარკვიეთ რომ ალმასი და ზურმუხტის ერთი და იგივე არ ყოფილა. ეგ გარკვეული იყო. ეს ცოტა მე გავჭედე ძვირფასო მეგობრებო, მაგრამ არ შეიმჩნევა. გვიანი, ხალხმა ისიც დააფასო სოლიკ, რომელი საათია ხა გახედე ერთი რა გაფიცი. პირველია. ხო. 2:20 წუთია, უფრო ზუსტად. მეხუთე გეიმპლეის. პირველი კი არა 2:20 წუთია. კარგი, ძვირფასო მეგობრებო, აქ დაგემშვიდობებით. დიდი მადლობა ყველას ყურადღებისათვის. დიდი მადლობა ჯეომაინერს და რა თქმა უნდა ჩვენს ბრავო მაესტროს. და ყველა თქვენთაგანს აბსოლუტურად უკლებლივ, აბსოლუტურად ყველას გიხდით მადლობას პოზიტიური კომენტარებისათვის, ლაიქებისათვის და გვერდში დგომისათვის. გემშვიდობებით საუკეთესო სურვილებით. აბა, კარგად. ნახვამდის. სადაც მეყოლეთ გოჭუნიებო, მოიცა ბანან გავამრავლოთ ესენი. მალადის ვიცი რა, მაგრამ დასვაჭიშკარიჩი. მოიცა, სულ დამავიწყდა. კიდე ერთი ფილა იმის ქვემოთაც უნდა გაეკეთებინა, მაგრამ ეგ არ აქვს. ჩამომიგდე ნაჯახი. ჭიშკარი. ნაჯახი მომეცი და ერთი ცალი ფილად ჩამომიგდე. აჰა. Danke. ძლივს. მოვასწარეთ. გამოძრა ეს ღორე. ხო, ეხა გამახსენე, ფილა ჩამოაგდე, აქ დასვი, აქ დააგდე ფილა. ანუ მან დადგი, მან შენი. ყველანი გაიქცნენ აზე ხა. აი ორნი ხო არიან, სულ დამავიწყდა. ანუ ღორები ნებისმიერ ვარიანტში ვერ გამოვლენ. ოპა, აი კარგადაც მეყოლე. ერთი ფილაც აქეთ გოჭის გამოკეტილი გყავს. ხო და შენი ჭურუმე რა. ეხლა ამ გოჭს აი აქეთკენ შემოვაგდებ. არ გინდა და კაი ცხოვრება შეახვარო შენა, მოდი აქ ეხლა უნდა დაკალატო. მიდი. ეხლა აი ამ გოჭს შევაგდებ, უწევ დავაბრუნებ თავის ადგილას. მიდი, ოხ შენი. აი ეგრე მოკვდა ღორი. მოკალე? პატარა გოჭი რა ძმა, ჩემი. ბრაკონიერი ხარ. ხოლი კრაკნა შემანამდე იცი? ძროხები გაამრავლე.
ხორბლი. ოღონდ ხო იცი როგორც უნდა იმასაკნა. ჯერ ჩაკეცილი უნდა გქონდეს. და მერე უკვე, ანუ ჩაკეცილი რა. სხვა ოაიმე ისეც გამოძრა. კაი იყვნენ პრინციპში აქ რას გვიშავებენ. მაგრამ სამაგიეროდ ერთი რაღაცა უნდა გავაკეთო რა, სხვა გზა არა. ხოლი ხორბალი მომეცი რო წამოიღებ აქეთ. ან მოიცა მე ავიღებ შენ დაანებე თავი. იქ რაღაცა მოსაწესრიგებელი მაქვს ახლა. აჰა. ხორბალი არ გვაქვს? ეხლა მოუთხარი. მიდი, გამოუში ხოლი 1-2 წელი. მე წერაფის გარეშე უმაინერობი მე. პრინციპში სხვა რაღაცას ვიზამ, პირიქით ვიზამ, არაფერი. შენ მიხედე შენ საქმეს. ოღონდ შენ სანამ შეხვალ მანამდე მითხარი. რას ვიზამ, იცი, ანუ ძროხები და ღორები აგვერია ერთმანეთში. და ეხლა ჭარხლით გადავიბირებ ღორებს იქით და შენ მოკლედ იმათ მიხედე, ძროხებს რა. ძროხები შენსკენ წამოვლენ, ღორები ჩემსკენ და შესაბამ ვაი, სერვერი ხარ გაიჩი. არა. ძალიან კაი. ანუ რაღაც ჩამეკეცა და მოკლედ შენ ღორები გადაიბირე, უბრალოდ ძროხები და ღორებს მე წამოვიყვან, მიხვდი? მე და ეს მაღარო ვინ გათხარა მაჩვენეთ რა. თოლი გეჭიროს ეგ ხელში შენ. რატო რა არ მოგეწონა? ღორი არ მოდის იმი ამაზე? არა, ღორი არ მოდის მაგაზე. გადმოდით აქ ეს, გადმოდით. გავასწორო. როდით აქ ჩემთან, ეხლა რაშია საქმე, იცი თქვენ რა? აი, ნახე რა მაგრად არიან შემოწკრივებულები, ნახე. ამათ უნდა წავიდეთ ეხლა ლექცია რა. მომისმინეთ ეხლა მოდა რაღაცები არ გავიგო ბიჭო, გაიგე ხალხს ძინავს მოუდა 300 ბუზის წვილის ხმა არ იყოს. აი ამ ხელა ის არის რა, სოფელია რა, თქვენი მოდა ეგეთი ბაზარი არ არის საჭირო რა. თუ მაინც და მაინც შეთანხმებით რა. ხოლე კი ერთი ზენმეტი ღორი ხო არა? არა. ძალიან კაი, მორჩა ღორები გაკეთე. ბიჭო მეთქი, ისე უვნები მეტო. არ გიჯერებ, ხოლე? არა, თო. რამე წერა ხო არ გიგდიათ გამოუყენებელი? არა. მოდი მე მოგწევ. Game mode 1 და მაგის ჯანი. აჰა, გავამრავე ესენი, ორი ხბო ყავს. ხო, ეხლა ხო იცი ჩაკეცე ის ხელში რაც გიჭირავს. ანუ ან პრინციპში ცხრები იმას კენი. ცხრებიც მოვამრავლოთ. და ბარემ ცხრებს ეხლა მე გავკრიჭა და შენ მანამდე მიამრავლე. ჩამეკეტა. ამ კითხე მოამბეო, მიტყიპე და მიეწიო. შესნად ვიშოვოთ რესურსები. ანუ შენ არ ოხრობ, ხო? ჩვენ ოღროში ბავშვები. ერთი წერაფის ფუნქციას ახამე ხოლით. მოითა ხოლით წერაფი. სათხარ აბა. აჰა. ესე იგი, ხოლე კიდევ ერთი რაღაცა რა უნდა გავაკეთოთ? იცი, ჩამომიგდე შენი ნახევარფილები. მოიცე ერთუთი. Control Q ხო იცი? აი ეს დაიჭი. გამოუშვი, ნახე ნაგავი, მე გადმომიგდე. რა ჩადაბათუ. არა, ესენიც დაიჭირე ფერმისთვის გამოდგება და მიდი გამოუშვი. ოპ, კვერცხი მე მინდა. აჰა. იმით ეხლა ვაპირებ მოკლედ ცხრების ფერმის ცხრების კი აქ მე აქ მანამდე მოსავალს ავიღებ რა. ხობები გამოუშვი. ხობები გადმომიგდე. ო. აჰა, კიდე. კიდე? დადიოდი ხობების მოპოვებაზე? მე ვიშოვე. აი გავაკეთებ. დროს განვაახლებ და weather clear-საც დავაყენებ. აჰა. ჭარხალი დავთესოთ ახლა. მე მოსავალს ავიღებ რა. მიდი. ბეკა შენ ახლა რაღაცაში უნდა დამეხმარო. მე უმაინერობ. ოკეი. არა, სხვათა შორის იცი რა არის ის გამახსენე ერთი რომელიც სიმაღლეზე არის ალმასები. 9-დან 13-ის ჩათვლით არის ყველაზე ხშირად ანუ ყველაზე მეტად მან ხდება, მაგრამ არის მთის ბიომი და მთის ბიომში უფრო მაღლაც და უფრო დაბლაც არის. ანუ ამაზე არ გირჩევნია რომ ვიჩალიჩო? ნუ პრინციპში იჩალიჩე, მაგრამ რავი, ჩვენ ზოგადად ანუ კრეატივით გადმოგვაქვს ხოლმე ნივთები. ლებს ვიღებთ. აჰა, ეშმაკობთ არა? აი რატო ეშმაკობთ? პრო let's play ხო არა, ანუ ჰოლიკი თავის let's play-ში ხო არ იმაშვება. დარჩენაში. ხო არ მაიმუნობს და ასე რომ ყველაფერი სამას. მოსავალი ავიღე. ჰოლიკი ხა წამოაკეთ. აიცოდე ერთ წამს.
სად ჩავყარო ესენი? აი აქ იყოს. არ მჭირდება ესენი. всё აღარეთიო. სად ხარ აბა? აი აქეთ მოკლედ აი ამ ფერმების გვერდით მოკლედ. პრინციპში ხეები გაქვს კიდე თუ არ დაქვს ჩემეთე? ან ფიცრები გინდა? არა, ღობები გამიკითხე 1-10 წელი მეტი არა. პრინციპში მოიცა. მოიცა, არ გინდა, არა. თანები თავი მყოფნის ისედაც. მოკლედ ეხლა რა ისეთი მაღალი რატო? ხორბლის, იმიტომ რომ ეგენი ხო და ფორბლოგზე ზემოთ არ დაფრინავენ თავისით. თუ არ შეაწუხე ასე ვთქვათ. მოკლედ ხორბლის თესლი უნდა გეჭიროს ხელში და ისე წამოიყვანება, არა მეგეც ანახე. ანუ ცხრები და ღორები ყველამ ნახა და ქათმის მოგერიება და უფრო მოშინაურება. არა ვისაუნახოს, ხო მოშინაურება. ოღონდ აქ ეხა ერთი რა მომწმა. აი ესე რო იყოს. ვერჩენ ვერსია ვალთ, ხო? ვერჩენ ვერსია ვალთ. ჩიბა. ისა ხორბლის ისინი ხო იცი მარცვლები, მიდი შეიყვანე. ჩიბა. მოდი ჩიბა. არ გადმოდის მანდ? შეიძლება ამის ძალი. ჯიბ. უკან წადი და წამოყვება. არ მოდის თო. დადგაი. აი წამოვიდა. მაგრამ ერთი წალი რატო წამოიყვანე? მე რა ვიცი აბა, რაც ვნახე ის წამოვიყვანე. ტროფი კი არა. მიდი წამოიყვანე მეორეს. მეორე სად არის რო აგერ არის რა. იქვე საერთოდ აი ესეთ ადგილებში ძალიან ხშირად შევდებიან ხოლმე ქათმები. ერთადერთი ჩირაღდნით რომ მაინერობ. იღებ ხო უკან მერე. მოკლედ მე ახლა რას ვიზამ, იცი ჰოლეკ? კვერცხებს ვიპოვი მანამდე და კვერცხებითაც იმას თუ როგორ უნდა გამოვჩეკ. ალბათ მოდი. მოდი ჯიბები. წე მაქვს ახლა. დიორიტი გჭირდებათ? რავი დეკორაციისთვის შეიძლება რაღაცაში გამოგვადგეს არ გადა. ორი ცალი დავითრიე ქათამი. ხო და შეაგდე იქ იმაში. შევაგდე, მაგრამ რითი ჩაუკეტო არაფერი. მანდი ყავი ცოტა ხანი. ხლა ვეუცებ ხო მაგარი რაღაცა გავაძრე. მოიცა 1-2 კვერცხსაც ავიღებ და წამოვალ. თქვენი არ გაფრინდეთ ბიჭო. თუ გაგიფრინდებიან თავს არ დაესხა კაცო. მაგას ჯობია რომ იმას აქნა რა ქვია. გაუფრთხილდე და შემოიყვანო. ანუ დაკარგვას ჯობია. ბლოკების დადგმა რა. ჩიბა. მოდი ჩიბა. ჩიპ. და პრინციპში ვფიქრობ რომ აი ეს ცხოველების ფერმის გაკეთებას ვჭით რა. ანუ პრინციპში ისევე როგორც სხვა დანარჩენი რაღაცების ფერმის, ოღონდ კარტოფილი დაგჭა, მე მგონი დაუთესავე. პატარა ისე რა ქვია. იცლები გამოჭეკა. ვარია დააგდეს კი? ანუ აჭამე კიდევაც, ხო? ძალიან კაი. ჰოლიკ, ძვალი გააქვს? არა. მაშინ მოდი ჩემთან, მოიცა. შენთან ვერ მოვა ვერანაირად, იმიტომ რომ ამოკეტილი ვარ აქ. კაი. ნუ მოკლედ მე აქ ძაღლი ვიპოვე და ეს ძაღლი ბარემ იმას ავქნათ. არ გადმოხვიდე შენი. სად ჩაუგეტე? სადა ხარ აბა? მოიცა, ჩაკეტ. ძალიან კაი. აქეთ წამოდი, მოკლედ კოორდინატების ამბავშიც უნდა გავერკვიოთ რა მერე. თორემ მაგის გარეშე რთულია ზოგადად Minecraft-თან. აი ახლა უნდა დამინახო წესით. წამოდი სად იცი? ქათმის ფერმის მიმართულებით იარე. ჩვენი სახლიდან ქათმის ფერმისკენ იარე. ჩვენი სახლიდან ქათმის ფერმის მიმართულებით იარე და დამინახავ. დინარესთან ახარ? თუ ტბა თუ რაღაცა რო არის. ჩვენი სახლიდან ქათმის რო იარო დამინახავ. ნუ ახლა უკვე ქათმის ფერმასთან ვარ მოსული. მალადეც ვიცი, ამცდი ესე იგი. ნუ აქცდი არა, იმიტომ რომ სულ სხვა მიმართულებით მიდიოდი. ბიჭო, როცა მითხარი ქათმის ფერმისკენ იარეო, მე წამოვედი ქათმის ფერმისკენ, ხედავ ახლა. ოკეი. კაი. წამოეხლა აქეთ. და აქ ვნახე მოკლედ ერთი ისა ღორი მეთქი. ძაღლი. და ეგეც მოითვინიერე. არ მაქვს ძვალი. მე მაქვს ძვალი. სად იყო ეგ? ძაღლი კაცო. აქეთ იყო.
წამო. სადღაც აქეთ იყო. უნდა გავიხსენო. ზაღლის ფერმა არ კეთდება? არა, მაგრამ ზაღლის ფერმა პრინციპში არ სჭირდება, უბრალოდ სულ უნდა აჭამო ხოლმე. მოიცა game mode 0. weather clear. უნდა აჭამო ძალიან ხშირად და არც მოგიკვდება. არის ეს ზაღლი ბიჭო. მანდა? ოკეი. მეთქი დამელოდა არა და უთხარი მადიდე. ძლებს ჩამოგიგდებ ახლა. პლუს ამასთან ერთად სტეიკების დაგჭირდება. ასე რომ game mode-ში უნდა შევიდე ისევ. საკვები. აი ესეც აჭამე. უკვე მოთვინიერდა ესე მალე? კაი, მოკლედ ახლა მიაკლიკე ისე რომ არ იჯდეს ერთ ადგილას და შესაბამისად ნებისმიერ ადგილას წამოყვება. game mode 0-ში შევალ. და მოყვება. ძალიან კაი. კი, მოყვება. მოკლედ როგორც კი რომელიმე მონსტრი თავს დაგესხმება, ეგრევე დაგიცავს ეს ცხოველი რა. ძალიან ჩუგა. წყალში ჩავარდი ამის დეტავატი. მე რა. არაფერი. რაღაც მოდებიც არსებობს, სხვა შორის ისეთი რომ ძაღლის გაწვნა შეგიძლია, მე თევზის დაჭერა შეუძლია მაგძახს და ეგეთ რაღაცეები. მაგრამ სანამ ნორმალურ Minecraft-ს ანუ ჩვეულებრივს არ ისწავლი ვანილას, მანამდე მოდებით თამაშს აზრი არ აქვს რა. მოდები ოფიციალურზე მიდის? კი, როგორ არა. ანუ GTA-სგან განსხვავებით, კი. გაიწიეთ. ხოლმე მოშორდი აქაურ. ეხლა მოდი რაკნა, იცი შემოდი ქათმების ფერმაში. და მოგცე მაცალ კვერცხს. აი ესე, დაიკავე კვერცხები. აი აგერ გაიქცა ეს დამპალი ქათამი თუ ერთი ცალი. იმიტომ რომ, კაი, არა უშავს მე რა. ეს ერთი ხო გაიზრდება. შემოვიდა. 10 კვერცხი აქონდეს. მოკლედ კვერცხი ისოლე მიწაზე, ოღონდ თითო ჯერ და ეცადე რომ ადგილი შეუსვალო, ანუ ერთი გაისოლე, ცოტათი გაწიე მაუსი, მეორე ადგილას გაისოლე. მაინდა მე რომ ესვის. ეს რომელ სიმაღლეზე ხარ ითიგებ? F3-ს მიაჭირე, აი ხედავ ქათამი გამოიჩეკა. ალბათობა არც ისე დიდია, მაგრამ მაინც F3-ს მიაჭირე და მოკლედ 4, 5, 6, მე-7 ხაზი მარცხენა. ერთი ცალი გამოიჩეკა მარტო. ხო, მე რა არც ეგარაა ცუდი. მოკლედ ეხა რაც შეიძლება მალე უნდა გამოხვიდე და დაკეტო. გამოდი შენ გამოდი, მაგას მე დავკეტავ. ძალიან კაი. მოკლედ ესე ქათმების ფერმაც გვაქვს როგორცაა. ქათმები ვიცი რანდომულად იწოლე რამოდენიმე ბლოკი რომ ცოტა გუნდელფერი მიეცეს ასე. ეს 64 წელი. ოკეი. ჰოლიკ ეხა რაკნა იცი? მიდი ხეები მოჭერი. და გააკეთებ ფილები. არა ანუ გიოს მაინც ისიც აქვს, რა ქვია. ნაჯახი და ჩვენს მუხნარში გადავალ მაშინ. ხო. და მოკლედ მე თუ რაღაც მუხის ნერგებს დაგიგდებ, იცი, ეგრევე უნდა დათის. კაი ვქენით, სხვა ნორმალური რომ გავაკეთეთ. ხედავ ახლა იმის ხარჯზე რომ მოკლედ არაოფიციალური ვერსიის, ანუ რო გადავაკეთე მოკლედ სერვერი, გაგიახლა ისინი მიღწევები. არა და კაი ხნის წინ შეაგროვე შენ ეგ. კი, თითქმის ყველაფერი ქონდა რა შეაგროვებული. რაღაცეები რა თქმა უნდა გაკლდა, მაგრამ მიუხედავად სოუ იყო რა ნორმალურად რაოდენობა. ესე ბალახს მოვასუფთავებ. ოკეი, მაგრამ ის ჯობია რომ ხელით დაამტრივ. აი ნახე. აი ესე. ხედავ? ანუ ბევრად უფრო სწრაფად კეთდება. აი ესე იქით აქეთ უბრალოდ აზანზარი ასე ვთქვათ მაუსია ესე, ნა? აი აქ სხვათა შორის შეიძლება რისი გაკეთება, იცი, რამე საინტერესო შენობის. პრინციპში რაღაც ისევ და ისევ ფერმის. ან ცხენისთვის რაღაც სახლის აშენება. ეგეც საკმაოდ საინტერესო იქნება. ჰოლიკ რასი? საჯინიბოსი. საჯინიბოსი. ისე ამ მაპზე გაქვს აშენებული ის გოგრის და სამთროს ფერმა თუ შენთან? არა, ის ჩემთან. ის საერთოდ ცალკე ისა სერვერი. გაათენე. არა, სერვერი ხო არა. გაათენე. კარგად მუშაობს. გეტყვი ახლა, ანუ დღეღამეში მადლევს დაახლოებით 50-60 გოგრას. საზანთროს უფრო ნაკლებს, იმიტომ რომ საზანთრომ აქ იქ დათესილი 3 ცალი. ფაქტობრივად ულევი მარაგი გაქვს. ხო, გოგრის და საზანთროს ულევი მარაგი მაქვს, ისევე როგორც ლეველების, პრინციპში ზომბის ხორცის და აი სრულიად ავტომატიზირებული ხორბლის ფერმის გაკეთება შემიძლია.
მაგრამ ძალიან დიდ რესურსს მოითხოვს და დიდ დროს და ანუ სავარაუდოდ არც გავაკეთებ. ნუ შეიძლება უბრალოდ რაღაცა ინსტრუქციის ვარიანტში რაღაც ვიდეო დავდო, მაგრამ ცოტა არ იყოს მეეჭვება რა. იმის გათვალისწინებით რომ მართლა ძალიან დიდ დრო. ფიცარი გავაკეთო ახლა ხო ამ ხისგან სულ? სულ არა რა თქმა უნდა. ანუ რაღაც ცოტაოდნე რა მოზომე ასე ვთქვა თვალით. მე აქ მანამდე ღორებს ვიპოვე. თუ მივაგნებ სადმე და წამოვიყვან ჩვენი სახლისკენ. იმ ფიცრებისგან ჰოლიკ მე გააკეთე მუხის ხის ფილები და მოკლედ მე უკვე მოიცა. მე უკვე ზუსტად იგივე ფორმის ის გააკეთე ღობე რა. და მან გოჭუნიები. არა, სხვათა შორის არ არის აუცილებელი ის რომ დაუშვათ ქათმის ფერმა იყოს უშუალოდ რაღაც დახურული ან რაღაც, მაგრამ მე მგონი საქათმე ბევრად უფრო ლამაზი გამოგვივა რაღაც ქანდარებს თუ გაუკეთებთ, სადაც დაიძინებენ ქათმები და რაღაც ეგეთი. არა, არავინ არ იძინებს ახლა მაინც. ზნობიარე ფილა გამომივიდა ეგ იმიტომ რომ ორი ცალი გააკეთე. უნდა გააკეთებინა 3 ანუ ერთ ხაზში. გასაგებია. 42 თესლი მაქვს უკვე. წამო, ჩვენ მაგას ხორბლის თესლს ვეძახით. ნუ ხო, ბოდიშით ვერ გავა კონკრეტე. შეუცენზურა შენ. იმაზეც მოყევით კაცო, იმაზეც ჩვენ რო ვიწვაკეთ. ოლეგ მინდი მოყევი. ხო, მაინერმა რაღაცა რუკა გადმოვწერეო, ნუბებისთვის არისო, პარკურის თემაო, რაღაცეებიო და თვითონ ძლივს თვითონ ვერ გავიდა, ხო, ძლივს კი არა ვერ გავიდა. ღრაკინე მაგარი რუკა იყო. არა, იქ 1-5-6 საათი რო ჩაუждე, ბოლოს უკვე ისე გაიწაფებ, ვერ გაივლი კი არა. ძალიან მოკლე ეპიზოდი გამოგივა. მეტი არაა, ჩემი მტერი მაგას 5-6 საათი. ჩემი ამბავი ხო იცი? მე მომყავს უკვე ეს ღორები, 4 ღორი მომყავს. თქვენ იქ მანამდე უეჭველი უნდა მომიმზადოთ ფერმა. ჰოლიკ, შენზე მაქვს საუბარი. ჩემი მეძე ხარ? ხო, იმიტომ რომ მე 4-ვე მომყავს, თან სხვათა შორის საკმაოდ მანძილიდან. არა, ესენი თავის ადგილას არ დაბრუნდებიან, მაგრამ მაინც მირჩენია რომ იქ სახლთან ახლოს ყავდნენ. როგორც კი მოამზადებ ფერმას, ხო იცი ჯერჯერობით კარები არ გაუკეთე, უბრალოდ ის რაღაც ხრაკლიტული რაღაცა როა. და მოკლედ იმასკენი რა ქვია. ცოტა ხანი თუ გინდა გაცდი. მე აქ არა, მე მზად მაქვს უკვე აქ. მედი გააკეთე უკვე ის ფილები ხო იცი ქვემოდან შემოღობე ისე რომ აი ზუსტად იგივე რაოდენობით გადმოთვალე. მზად გაქვს უკვე ისა თავიდან ბოლომდე? კი ძმაო. მალადეც მაუშენ. ხო იცი ორი ის დამიტოვე, 2 ღობე. და ღობეები იქვე დამიგდე. რო უცებ მოვახერხოთ იყო. რა საყვარლად მოყვებიან. მაგარი დინგები აქვს. ღობე გინდა შენ თუ ის გინდა კაცო, ჭიშკარი. არა, ჭიშკარი ხო. ანუ 2 წელი ღობე გასაკეთებელი მაქვს მაშინ. ხო, ჭიშკარი გააკეთე. ჭიშკარი კეთდება იქით აქეთ ისინი, აქვია ჯოხები და მერე უკვე ფიცრები. თუ პირიქით ბიჭო. იქით აქეთ ფიცრები და შუაში იქით აქეთ ჯოხები და შუაში ფიცრები. ხო დამიტოვე იქ 2 წელი გამოტოვება. აუ, მომწყდა ნეკათი. 1 წელი ღობე ხო გეყოფა? კი, როგორ არა. ანუ მეორე გამოტოვება შევავსებ ღობე თუ ჭიშკარი? ჭიშკარი კაცო. შენს დაიბენი შეუხერო. ხო, ნუ მოკლედ ერთ ჭიშკარს დავაგდებ შუაში და იქით მერე ღობეს გავუკეთებ. ნახე როგორ მოყვებიან. ჰოლიკ, წადი იყო აქედან მომშორდი. კაია. მოიცა? ანუ მომშორდი აქეთ არ მომიახლოვდე რომ ესენი არ დაიბნენ, თორე აქ ხელოვნური ინტელექტი აქვს Minecraft-ს უმაღლეს დონეზე გაკეთებული, ხო იცი? ღორების მბრძანებელი ხარ რა. ეხლა რა ქნა იცი? ერთი ღობე დასვი და პლუს ამასთან ერთად და იქ 2 ბლოკის გამოტოვება რო გაქვს. შენგან მარჯვნივ ჩააგდე 1 წელი ფილა. აი მაგის ზემოთ ღობე და ჭიშკარს მე ვიხედავ ეხლა. კარგად. ყავს და ფერმა გვაქვს. ესეც ასე.
სოფლელებთან ხო არ წავიდეთ სავაჭროდ. ჯერჯერობით მოდი მაშინ რა ვქნათ. მოდი გავარკვიოთ რომელი სოფლები რას ყიდის და მაგის მიხედვით. როგორც კი ვიპოვი ნორმალურ სოფლელს, დაგატელეპორტირებ ჩემსკენ. მე ო, მანამდე სხვათა შორის. ცხენზე ვიკატავებ. მედი. კარტოფილი ჩვენ დათესილი? კარტოფილი კი კი ხო? ძალიან კაი. ესე იგი ყველაფრის ფერმა გვაქვს. სტაფილო? სტაფილო სტაფილო გვაქვს, არის, ჭარხალიც კარტოფილი გვაქვს. არის, ჭარხალი არის. ძალიან კაი. მერე მოკლედ გოგრის და საზანთროს ფერმასაც მივხედავთ და ეგა. აი მე დავიტანჯე. ერთ ღამურას დავდევ და ვერ მოვკალე. მე ნუ დასტევო. აუ მუღამი. და ღამურამ რა დაგიშვა? სადადგას ნახე რა. ძირითადად ჩვენი სოფლელები არიან მეაბჯრეები, რაც ძალიან მაგარია სხვათა შორის. ანუ რატო იცი? ემერალდებით, ანუ იგივე ზურმუხტით, მათთან შევძლებთ მოკლედ სხვადასხვა ძალიან მაგარი იმის შეძენას რა, აბჯრის. პლუს ამასთან ერთად მოჯადულის და ნუ მოკლედ ძალიან კაია რა ეგ. აჰა, ერთი სოფლელი აქ ქვემოთაც შემოვარდნი, მაინც ესაა ფერმერი. ესე იგი ტპ. აჰა. ამოვიდა ეს. ხოლიკ, მოდი აქეთ ერთი. აი ამ ფერმერს მიაჭირე. ეხლა ხორბალს ჩამოგიგდებ და ხორბალი შესთავაზე და მოგცემს მოკლედ როგორ უნდა შევთავაზო რა, იქ მაინტერესებს. ანუ იქ სადაც ხორბალი გაქვს მისათი, ანუ მითითებული იქ ჩააგდე ხორბალი რა. მოიცა კიდევ მოგცემ ცოტა ხორბალს და ეგეც. 28 ცალში მაძლევს ერთ ცალზულ მოუღწ. ხო. მეძვირეა ცოტა. 28 ცალში კი არა, 21 ცალში მომცა. ხო. მეტი არ გაქვს ეგ ხორბალი, მოიცა ცოტა ხანში მოვალ და მოგცემ კიდევ. კარტოფილზე ცვლიან, კიდე სტაფილოზე. სტაფილოზე ცვლის, ხო? პურს სulis იმაზე, ორ პურს გვაძლევს ერთ ცალ იმაში. აჯენდა მოქვია ზურმუხტში. ზურმუხტში, ხო? ძალიან კაი ტარიფები აქვს მაინც ასე თუ ისე. არა ბიჭო რა ამბავია თო. ისა, ბეკა, შენ გაქვს ისინი ქვანახშირები მოპოვებული? ქვანახშირი მაქვს ჯერჯერობით 19 წალი მარტო. აუ, ქვანახშირი არ გამოტოვო და ძალიან ბევრი მოიპოვე. არა, ახლა კინაზე უმუშაო. არასოდეს, ანუ არც ერთი არ გამაწო. ხოლიკ, მოდი, სად მიდიხარ? რა ხავარ? ეხლა ჩამოგიგდებ კარტოფილს, ხორბალს, სტაფილოს, კარტოფილს, ნუ ჭარხალსაც და პურსაც. და ევაჭრე, ანუ რაც შეიძლება მეტი რამ მიყიდე. ანუ ახლა ლავერთან ვარ და იქ კაი რაღაცეებია მომიგდო. მეტი რამე ვიყიდო რა, ზურმუხტებს ყიდულობ, მეტი სხვა რა უნდა ვიყიდო. ხო, ანუ რაც შეიძლება მეტი რაღაც გაყიდე. მეტი რა გვაქვს? აჰა, ესე იგი ესეც აქეთ. კარტოფილი, ჭარხალი. ღორის ხორცი, სხვა შორის არ ვიცი ხა ის. ხო, ღორის ხორცი ყიდდა კი ბატონო. 11 ზურმუხტი მომივიდა. ჭარხალს არ ყიდულობენ. ანუ არც აქვთ ხო შემოთავაზებებში. არ ვიცი. კარგი, მოდი ახლა აი აქეთ 40 ცალი ჭარხალი მაქვს და ცოტა ხო არ არის. არა, ცოტა არა. ეხლა მოდი რა ქნა იცი? აქ რა, სხადნიაკი აქვთ? ხო. სოფლის ბიუჯეტზე ვარ. ეხლა ნახე ამას ჩამოგიგდებ. რა ქვია ამას? ხორცს. სტეიკი თუ რაცა, ხო. და აი ამ სოფელს ევაჭრე შენ. ერთი ცალი მომცა რა, ბრილიანტი, ზურმუხტი პროსო. 16 ცალი ხორცი უნდა ერთ ცალ ზურმუხტში. ხო. ან ქათამი უნდა 18 ცალი. ერთ ცალ ზურმუხტში. ეს ქვანახშირზე იმაშვება. ხო. მე ახლა მივალ ქვემოთ ფერმერთან. და მაგას მივყიდე. ეს ქაღალდზე იმაშვება 30 ქაღალდზე. ხო, ყველა სოფელი სხვადასხვა რაღაცას გვაძლევს. მარადიორობა 3 წიგნში და 51 ზურმუხტში რა ამბავია თო. მარადიორობა 3 შენ რო იცოდე რა არის, მაგას არ ეთყოდი. რა არის? მარადიორობის დახმარებით უფრო მეტ ნივთს აიღებ მობებიდან ვიდრე ჩვეულებრივად, ანუ ვიდრე უბრალო ხმლისგან. რამდენი ისა გაქვს? აქვია იმას. ზურმუხტი. 14 ცალი, 15 ცალი. ძალიან კაი, მოიცა ცოტას კიდევ ვივაჭრებ. შევაგროვებ ზურმუხტებს. მაგაცაც მოგცემ და ეხლა ყიდვასაც გასწავლე.
იქვე ხარ? ო, იქა ვარ ეს. აქ რა სხადნია კი აქვს ნახე რა. აი, ცენი აიღე, სტაფილო, ხორბალი. ური. ნუ მე პრინციპში არც არაფერი. და მოკლედ რომელიმე ფერმერი უნდა იპოვო. ეს იმაშვება, ეს ძაფზე და იმაზე იმაშვება. ამას ქვანახშირი უნდა და რაღაცეები, ამასაც ქვანახშირი ეს. არა, არც ერთი ფერმერი არ არის. ხო და მეაბჯრისგან მაშინ აი აქ ქვანახშირი რომელსაც უნდა მეორე სლოტზე გადადი და შეიძინე ზურმუხტით რკინის მუზარადი. ნენალა ეს სოფლის მაცხოვრებლები დაიხვეწებიან და უფრო კარგ რაღაცებს მოყიდიან. რკინის მუზარადი ვიყიდო, იმად რა ქვია, ზურმუხტად? ხო. პლუს 2 აბჯარიო. აჰა. მოიტათ აქ ჩემი მარგალიტები. ზურმუხტები. ზურმუხტი. რკინა ხო გჭირდებათ? ეხლა ჩამოგიგდე ფოლიკ ზურმუხტს. ავი რკინა, პრინციპში რკინას დაგჭირდება რა თქმა უნდა. და რამდენი ცალი ზურმუხტი გაქვს? 12 ცალი მაქვს. მაშინ კიდევ ერთხელ ვიყიდე მეაბჯრისგან, ეხლა უკვე ის პერანგი. პერანგი, ხო, 10 ცალად. ხო. და ნელ-ნელა ესე იხვეწებიან მოკლედ ისინი. იხვეწებიან რა შევას ქვია ვერ გავიგე. მანამდე აი ეს 10 ცალად ქონდა ეს ისა? რა ქვია? ისა პერანგი. არა, არ ქონდა. ხო და ეხლა ალმასი 3 ცალ ალმასში მაძლევს. აი 17 ზურმუხტში მაძლევს ალმასის პერანგს, თო? ხო და აი მაგას გეუბნები რომ ნელ-ნელა იხვეწებიან. აძმათ. გამარჯობა ძვირფასო მეგობრებო, მოგესალმებით ყველას და დღეს გთავაზობთ შემდეგ გაკვეთილს. ჩვენთან ერთად არის აგრეთვე ბრავო მაესტროც, ჩემი ამბოლო დროინდელი ადმინი, ყველა კარგად იცნობს ჩემი ერთგული მაყურებელი და რა თქმა უნდა ჯეო მაინერი. გამარჯოს ყველას. მოკლედ ჰოლიკ ამ ეპიზოდში უნდა გავაკეთოთ საკმაოდ საინტერესო რამ. თითქმის არა პრინციპში ყველა ცხოველის ფერმა გვაქვს გარდა ღორისა. ღორჯოებისა. ო, ღორჯოებიც უნდა გავაკეთოთ მოკლედ და იქ მოკლედ დავაგდე წერაქვი ყველაფერი, ნუ პრინციპში რას დაგჭირდებათ. სადა მე მარტო დანა მაქვს, დანა მეთქი ხმა. აი ამ სკიურში ჩაიჭყიდეთ. და სხვათა შორის მგონი ჭარხალი გვინდა ხო მაგათ მოსათვინიერებლად? ხო. ჭარხალი გვაქვს აქ 17 წელი ჭარხალი. ნიჩაბი ავიღე, მეტი არაფერი არ მაქვს. ხო, ნიჩაბი აიღე, ხო იცი, ის ადგილი რომ უნდა მოვასწოროთ. ეგ ვიცი, აი როგორც უნდა ვაკეთებ. მარტო ნიჩაბი რას მეყოფა თო? აჰა. ხმალი მოგცე? ბექტოდი აი ესენი. ხმალი მაქვს. აბა მეტი რა გინდა კაცო? ბრონი რა გინდა ერთი მითხარი. ეხლა ისე უბრალოდ ვაკეთებ სილამაზისთვის. იმიტომ რომ ნუ მოკლედ ბექას არა აქვს ოფიციალური Minecraft ვერსია და თამაშობ ეხლა უბრალოდ არაოფიციალურზე. აჰა, ჰოლიკ ესენი გამომართვი, ესეც ასე. რავი, რა გჭირდება მითხარი და მოგცემ. ის წერაქვი მომეცი. აჰა. ნაჯახი მომეცი. შო რა. აი წერაქვი და ნაჯახი პრინციპში ეხლა ამ წუთას არ ანუ არაფერში არ დაგჭირდება. მაგრამ კარგი იყოს მაინც. ესეც ასე. ესეც ასე. მე მანამდე რას ვიზამ, იცი? მოვამზადებ ჰოლიკ, ხო გახსოვს როგორ უნდა წამოიყვანო ცხოველები? თუ არა? კი. მე დავყვები. კაი. ცხოველები ეხა წამოვიყვანო თუ მიწა გავასწორო, ვეღარ გავიგი კაცო. არა, ჯერჯერობით მიწა გასასწორებელი, ხო? ხო, ეხა მიწას. არა, მე მეგონა რომ უბრალოდ გავინაწილებდით საქმეებს რა. ხო და წადი შენ ცხოველები წამოვიყვანე, მე და ბრავო მაინც. მაგრამ მე ღობეებს ვაკეთებ ეხლა ჯერჯერობით. ხო, და მე მაშინ ცხოველებიც წამოვიყვანე რა. ოკეი. მიდი თქვენ მაშინ მანამდე მიწა გაასწორეთ. და მე აქ მანამდე ღობეებს დავამზადებ. აჰა, ძალიან კაი, ძალიან კაი. კაია. ძალიან კაია. ესეც ასე. ცხოველები წამოვიყვანა, ხო? ხო იცი, ჰოლიკ, ზუსტად იგივე ფორმა მიეცი, როგორიც იქით ამ მხარეს გვაქვს. რას მიწას? ხო,
ანუ იქითა მიწას კი არა, თვითონ იმას ღობეს თუ რაცა გვაქვს, რა მოკლედ გაკეთე. აქვია მაგ. რაც არის. ღობეს ხო? არის უმფროსო. მანამდე დაგემზადებ, ჩამოგიყრე ესე იგი ამ ღობეებს უშუალოდ. სად ხარ? აქანე, ხომ? აგერ აი, უკან. ეს ღობეები აიღე და მიწას როგორც კი გაასწორებთ, მე უკვე ანდა პრინციპში მოდი რა ვქნათ, იცი? მიწას ერთად მივხედოთ, იმიტომ რომ მაინც ასე თუ ისე ბევრი რაღაცა გვაქვს გამოსასწორებელი მანდ. სხვათა შორის ერთ რაღაცას გეტყვით, ალმასის წერაქვი უფრო სწრაფად როგორ ბლოკებს, იცი? ციფრო რო არის, ანუ ზემოდან მწვანე ბალახის ვარიანტში რო აქვს რაღაცა, მაგ ბლოკს უფრო ნელა ამტრევს, ვიდრე უბრალოდ მიწის ბლოკს. აქ რაღაც ორმოებია და ამოვავსებ ანუ. არა, რას ამოვავსებ? ეგენი დაივიწყე დრო. მაგ ორმოებს მე მივხედოთ. ეგ ორმოები სავარაუდოდ ჩემი და ჰოლიკის გაკეთებული იქნება. ეხლა მიწას ვაგროვებ, დიდი რაოდენობის მიწა. 60 აქეთ უნდა გავასწოროთ აი ამ ფერმასთან, მათ კი არა. მანდ უბრალოდ უნდა შევაგროვოთ რა მიწა. ხო, ფლად დაუშვათ ერთსა და იმავე ადგილას უნდა დავიწყებთ მოპოვებას, რომ ძალიან არაბუნებრივად დარჩანდეს რა. აი, იქით მოვიპოვებ მაშინ. ოკეი, მიდი, მე აქ ვიქნები, შენ იქით იმასკენი და ჰოლიკი მანამდე ჰოლიკ შენს მიწას შოულობ, ხომ? არა, მე უკვე ვაშენებ აქ. აშენეთ და მე ჩვენ ქვემოთ ამ მხრიდან გავუკეთებთ? მიწას უდებ, ხო? ხო, რა ვასწორებ რა, რაც ხონდა იმ მიწას. ოკეი. დასანერგით ესლებიც მაქვს ამასობაში და კვერცხი. კვერცხი კაია, მე პრინციპში ქათმის ფერმაც უნდა გავაკეთოთ, სხვათა შორის, ხო, აი ქათმის ფერმაც. ეგეც, მანუ მაგის გაკეთება შეიძლება და მოკლედ აუცილებლად ქათმის ფერმაც რაღაცნაირად მოვახერხოთ და ესე იგი, ესეც ასე. ხო, პრინციპში დიდი რაოდენობის არ დაგჭირდება რა. მე აქ გახსოვს ხო იცი, აქეთ მხარეს გახსოვს ხო, რაც გავაკეთეთ მაშინ, რომ ცოტა უფრო ბუნებრივი ფერი მივეცით. იგივე რაღაც გავუკეთოთ. მე ოღონდ ჯერჯერობით არის 48 სალინო. 1 2 3 4 5 6. ანუ 1 2 3 4 5 6. აღარ მაქვს მე მიწა. 1 2 3 4 5. მე აბა ბრალმა კიდევ ერთი რიგი უნდა ამოვავსოთ ჰოლიკ. მოდი აქ, სათხარ აბა. აგერა ვარ. მოიცაკე დაგიყრი რა. სხვათა შორის ჩვენი ძველი სახლიდან ჰოლი გადმოსატანი გვაქვს ის რა ქვია იმას. ოჯადოების ადგილი. ხო. ავაგროვო კიდე? ხო, რავი, ცოტა აგროვე კიდე. რავი, პრინციპში მეტი აღარ დაგჭირდება. ჰოლი, აი ეს ერთი ხაზის დაუმატე მაგას, ანუ ერთი ხაზი გაუსწორე და მე უკვე მორჩენილია საქმე. ჩათვალე. ესეც ასე. მოიცა დავითვალო 1 2 3 4 5, ხო, ეს მე-6. და ეხლა აქეთ მხრიდან მოდი ცოტათი მოვასწოროთ. იმიტომ რომ ქათმის ფერმა ცოტა უფრო სხვანაირად უნდა გავაკეთოთ რა. ცოტა სხვა. ქათმის ფერმა. მოიცა ეგრე ძალიან ნუწახვალ რაღაც ძალიან სწორი კედელი გაუკეთე შენ აქ. არა, ეს მაინც დაგჭირდება ეს ადგილი და. რაში? ფერმაში რა. არა, იყოს ეხლა როგორც წეღან ვაკეთებ. ძალიან მოსწორებული იყო. კედელივით იყო რა მოკლედ. ეხლა წაკრათ კიდე ეს ბლოკები კაცო. აქ ეხლა უკვე ისე ხო